რას ითვალისწინებს ახალი საგადასახადო ინიციატივა მცირე ბიზნესისთვის და რა შეღავათს მისცემს ის მეწარმეებს. ეს იყო მთავარი თემა, რის გარშემოც ფინანსთა მინისტრის მოადგილემ მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორთან შეხვედრა გამართა. ლაშა ხუციშვილმა შეკრებილებს დაბეგვრის შეღავათიანი საგადასახადო რეჟიმის დეტალები გააცნო და დასმულ შეკითხვებს უპასუხა. ძელდება საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების ახალი საგადასახადო ინიციატივების განხილვა რეგიონებში, მარნეულისა და ბათუმის შემდგომ. დღეს ძელდება აღნიშნული ინიციატივის განხილვა უკვე ქუთაისში, რომელიც გულისხმობს საშემოსავლო გადასახადის 5-ჯერ შემცირება მცირე მეწარმეებისათვის 5%-დან 1%-ამდე, ხოლო ზღვარის გაზდას 100,000 ლარიდან 500,000 ლარამდე, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ აღნიშნული რეფორმით ისარგებლოს დაახლოებით 120,000-მა მცირე მეწარმემ და მათ 5%-იანი საშემოსავლო გადასახადის ნაცვლად გადაიხადონ მინიმალური 1%-იანი საშემოსავლო გადასახადი. ახალი ინიციატივების შესაბამისად მცირე ბიზნესის სტატუსი მიენიჭებათ მეწარმეებს, რომელთა ერთობლივი შემოსავალი წლის განმავლობაში 100,000-ის ნაცვლად 500,000 ლარამდე იქნება, ხოლო დასაბეგრი შემოსავალი მთლიანი შემოსავლის 1%-იანი გადასახადით დაიბეგრება ნაცვლად დღეს არსებული 5%-ისა. მეწარმეებმა შედეგად მათი ბიზნესის მნიშვნელოვან შეღავათებზე ისაუბრეს. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა ამ პროგრამის შესახებ ვიცით, ინტერნეტიდან შევიტყვეთ. მცირე მეწარმეების განვითარებისთვის ალბათ როული და ზედმიწევნით სწორად გადადგმული ნაბიჯია. მოგეხსენებათ და ყველამ ვიცით, რომ საქართველოში უამრავი პროექტი ხორციელდებოდა მიმდინარე და გასული წლების მანძილზე და ვითარდებოდა, ყველა პირობა იყო შექმნილი მცირე მეწარმეების განვითარების და კერძოდ ბიზნესის განვითარებისთვის, და ეს უდიდესი ბიძგი იქნება კიდევ ერთი გამოძახილი სახელმწიფოს მხრიდან ფერმერების და მცირე მეწარმეების მიმართ, რომ კიდევ განვითარდეთ, შეღავათები მივიღოთ და ვიგზნოთ ის ინსუბუქე, რაც ამ კანონმდებლობის მიღების შედეგად იქნება შესაძლებელი. ჩვენი კოოპერატივის წევრები არ ასევე არიან მცირე მეწარმეები, რომელიც პირად საქმიანობებს ეწევიან და ზღვარი, როგორც 100,000 იყო, უკვე ზღვარს რომ მიაღწევდნენ, ცდილობდნენ, რომ არ გადასულიყვნენ ამ ზღვარზე და ბიზნესი შეფერხებაც კი ხდებოდა გარკვეულ ეტაპზე და ახლა უკვე ეს მოხსნილია, ეს ზღვარი გაზდილია 5-ჯერ მეტად და შესაძლებლობა აქვს, რომ განავითაროს თავისი მცირე მეწარმეობის საქმიანობა. ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც ეხება მცირე მეწარმეს და ზოგადად მეწარმის დახმარებას და ითვალისწინებს რაღაც კონკრეტული გადასახადების შემცირებას, ეს ნებისმიერ შემთხვევაში დადებითად აისახება მეწარმეზე და მოახერხებს იმას, რაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩემი აზრით ამ ეტაპზე ბიზნესს, რომ ცოტა სითეთრე შევიტანოთ ჩვენ კონკრეტულ ბიზნესებში. შეხვედრას ესწრებოდა საქართველოს მცირე და საშუალო საწარმოთა ასოციაციის პრეზიდენტი მიხეილ ჭელიძემ ახალი საგადასახადო ინიციატივის მნიშვნელოვან ასპექტებზე ისაუბრა, რაც მისი თქმით მცირე მეწარმეობის განვითარების წახალისებას გამოიწვევს. ეს გაზდილი რაოდენობა მცირე ბიზნესების უკვე მეტში და პროდუქტს შექმნიან და განავითარებენ ეკონომიკას და განვითარებდებიან თვითონ. ანუ ის გადასახადი, რაც უნდა გადაეხადოს ბიუჯეტში და ეხარა ხარ 5%-ში შემცირდა 1%-ად, ამ გადასახადს აღარ გადაიხდიან და მოახმარებენ თავის ბიზნესის განვითარებას და სწორედ ჩანაფიქრი ეს არის, რომ ისინი უფრო კონკურენტული არიან და ძლიერები გახდნენ. ახალი შეღავათიანი საგადასახადო რეჟიმი დაახლოებით 120,000-ამდე მეწარმე ფიზიკურ პირს შეეხება.